ჩვენი სტუმრები არიან ქალბატონი ლელო ჩიჩინაძე, ხელოვნებათ უწოდნენ საგამოფენო პროგრამების ხელმძღვანელი საქართველოს თეატრის, მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის მუზეუმის სწორი თანამდებობი. და ქალბატონი ირინა ქურთიშვილი კურატორი. თუ რა გამოფენის კურატორი, ამაზე შემდეგ ცოტა ხანში გადავალთ, მოდი თვითონ მუზეუმის შესახებ ვთქვათ. 2-ოდი სიტყვა. ეს მუზეუმი დაარსდა 1927 წელს. დაარსა, მე ვიტყოდი, სრულად განსაკუთრებულმა ადამიანმა, ბატონმა დავით არსენიშვილმა. თავდაპირველად ეს იყო სათეატრო მუზეუმი, თანდათან ის გაფართოვდა და დღეს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, არის თეატრის, მუსიკის, კინოს და ქორეოგრაფიის მუზეუმი, რომელსაც აქვს ძალიან მდიდარი ფონდები და ძალიან აქტიური მუზეუმია. და სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა, შენობის გარემონტებაც ხომ, სადღაც. დიახ, ცოტა ხნის წინ ორი საგამოფენო დარბაზის რეაბილიტაცია მოხდა და აფინანსა ერთი TBC ბანკმა და მეორე GOSL-მა და ძალიან სასიამოვნოა, რომ ახლა ამერიკის საელჩო აფინანსებს მეორე სართულის რეაბილიტაციას და უკვე 2014 წლის ბოლოს ჩვენ გვექნება კიდევ საგამოფენო დარბაზები. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო ამერიკის საელჩოს თანადგომისათვის. ჩვენც გიერთდებით. თვითონ კი შენობის ისტორიაც ალბათ გერმანელებს უკავშირდებათ და მოდით ამ სწორედ ამ გამოფენით დავიწყოთ საუბარი, რომელიც ახლა თქვენს მუზეუმში ტარდება, ასე ვთქვათ. მე ფიქრობ, რომ ეს ძალიან საინტერესო გამოფენაა. ამ გამოფენის კურატორი გახლავთ ქალბატონი ირინა. ეს გოეთეს ინსტიტუტთან ერთად კეთდება. დღეს 6 საათზე გაიხსნება და გეპატიჟებით ყველას უკაცრავად 7 საათზე. ეს დაკავშირებულია პაულ შტერნთან, რომელიც იყო ბალტიისპირელი გერმანელი, ის ცხოვრობდა თბილისში. უბრალოდ ის მოიწვია ვიქტორ შრეტერმა სახაზინო თეატრის მშენებლობის დროს. თბილისში საინჟინრო საქმიანობას უძღვებოდა, მაგრამ მერე დარჩა თბილისში, როგორც უკვე დამოუკიდებელი არქიტექტორი. მან ააგო სასახლე, რომელშიც ამჟამად ჩვენი მუზეუმია განთავსებული, თავისი საკუთარი სახლი, რომელიც არის აღმაშენებლის 128 ნომერში, ყოფილი მერიის შენობის ფასადი, რომელიც არის თავისუფლების მოედანზე, არაფელოვის შემოსავლიანი სახლი, ეს არის რუსთაველის პროსპექტისა და ჭავჭავაძის ქუჩის გადაკვეთაზე, ბაქოს ქუჩის გადაკვეთაზე და აღმაშენებელზე ორსართულიანი, სამსართულიანი აგურის სახლი და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანი არქიტექტორი იყო, მაგრამ სამწუხაროდ ძალიან ცოტა ცნობებია მის შესახებ. ის აქ ცხოვრობდა, აქ გარდაიცვალა, მაგრამ არ არის ცნობები და მაია მანიას, არქიტექტორის ისტორიკოს, დაუკავშირდნენ მისი შვილთაშვილები შვეიცარიიდან. მაია მათ უმასპინძლა, ისინი ძალიან დაინტერესდნენ, რომ ენახათ ის შენობები, რა შენობებიც ააშენა შტერნმა თბილისში და მათ გადასცეს 72 ღია ბარათი. ეს არის მათი ოჯახის ეპისტოლარული მემკვიდრეობა. მაიას გადასცეს საჩუქრად, მაგრამ მაიამ არ დაიტოვა ეს პირად არქივში და გადმოსცა მუზეუმს. ის ჩვენი მუზეუმის მეგობარია და გარდა ამისა კარგად იცის ჩვენ ფონდში, როგორ კარგად არის დასული ყველაფერი. და ჩვენ ძალიან მოხარულები და მადლიერები ვართ, რომ ეს ფაქტიურად მთელი ისტორია მათი დღესდღეობით ჩვენ მუზეუმშია და რაც შეეხება გამოფენას. მოდით გამოფენაზე თვითონ ქალბატონმა ირინა მოგვიყვეს, იმიტომ რომ ვიცი რომ ძალიან საინტერესო კონცეფცია აქვს გამოფენას. წეუნანით. სანამ ერთო სიტყვას ვიტყოდი ამ გამოფენაზე, რაც თუ გვაქვს დროის ლიმიტი, ვიტყვი თვითონ პროექტზე. მე მოვდივარ სცენოგრაფიიდან, საერთოდ ეს ნიშნავს კინოს დამდგმელი მხატვრობა. ცხოვრობ გერმანიაში უკვე 20 წელი არის თითქმის და მემსახურები იმ ქვეყანას, ან ბევრი ვისავლე იქ. ვარ დღემდე საქართველოს მოქალაქე, მინდა აღნიშნო. ეს მაძლევს იმის უფლებას, რომ რაღაცა ნაწილი ჩემი მუშაობის დავაკავშირო ასევე ჩემ ქვეყანასთან, რომელიც მიმართ უდიდესი პასუხისგებლობის გზომბა აქვს.
Var arhitektorები, мама იყო ძალიან ცნობილი არქიტექტორი და ყოველთვის მინდოდა გავცლოდი ამ სიტუაციას, იმიტომ რომ ძალიან დიდი წნეხი არის, როცა სახლში ვიღაცა ძალიან ცნობილი არის და კიდე იმის უკან კიდე ოჯახი არის დედის მხრიდან. Მოკლედ აი ესე წავედი და მაგრამ მაინც ვერ დავცილდი ამ ქვეყანას და მინდა ჩემი გამოცდილებით ასევე ოჯახის მხრიდან, რასაც არქიტექტურა ქვია და ჩემი როგორც ჩემი შემოქმედებითი, ჩემი სცენოგრაფიით და ის რაც ასევე დასავლეთ გერმანიაში ვისწავლე, თლიანად მოვახვარო ამ ქვეყანას. ეს ჩემი დიდი სურვილი არის, იმიტომ რომ მე ისედაც იქ მუშაობ და აი ძლივს ნახულობ ხოლმე დროს, რომ აი აქეთკენ რაღაცა გავაკეთო. Უდიდესი მადლობა მინდა ვთქვა ამ წუთას გოეთეს ინსტიტუტის მხრიდან, რომელმაც დააფასა ეს ჩემი მუშაობა და 10 წლის მანძილზე უკვე თანამშრომლობთ და რა იდეაც არ უნდა ყოფილიყო და რა პროექტი არ შემეთავაზებინა, მათ მთლიანად ეს ასე ვთქვათ გაიზიარეთ და ამ პროექტზე დაიწყე ესე ფიქრი, რომ ეს საერთოდ დაიწყო ძალიან საინტერესო არის ერთი ფრაზით. შაშან ვიყავი შემოდგომაზე ვენაში, გაიხსნა გამოფენა დიდი საბჭოთა კავშირზე არქიტექტურაზე, საბჭოთა მოდერნიზმი და სანამ კიდე იქ ვამზადებდი რაღაც რაღაცებს, იმიტომ რომ მამა ჩემის კონკრეტული ობიექტები გამოიფინა, მათ შორის ბარათაშვილის ხიდი და ესე ვსეირნობდი და ვიყავი ესეთი შენობა არის სესესიონი 1900 წელს დაარსდა ეს მიმდინარეობა ვენაში გუსტავ კლიმტის დამსახურებაა ეს და მათ აქვთ ასეთი ცნობილი ფრაზა ანუ წავიკითხავ ამას გერმანულად და დაუკავშირდები პირდაპირ ამ ჩვენ საგამოფენო ისტორიას დიახ ეს ფრაზა არის აი ხო ვფულობ ამ ცოტას დიახ Der Zeit ihr Kunst germanულად თუნა თქვა Der Zeit ihr Kunst der Kunst ihr Freiheit ეხლა ქართულადაც ვიტყვი ეს არის რომ დროს მისი ხელოვნება და ხელოვნებას მისი თავისუფლება რატომღაც ვიფიქრე რომ ეს ყველაფერი ძალიან უკავშირდება ჩვენ ჩვენ დღომარეობას დღეს ასევე ჩემი ფიქრები მიდის აი ამ გარდამავალ ეპოქასთან რომელიც 2000 წლიდან დაიწყო როცა მილენიუმის დასაწყისთან დაკავშირებით და ვფიქრობ რომ ეს ფრაზა ძალიან შეიძლება ცოტა სხვანაირადაც განვიხილოთ ეს ძალიან ბევრს მოიცავს ეს მოიცავს გლობალურ მდგომარეობას ამ ქვეყანაში ასევე მოიცავს ადამიანის ძალიან სენსიბილურ მხარეებსაც გადავწყვიტე რომ დამეარსებინა ასეთი პროექტი და დამეწყო მუშაობა ასეთ პროექტზე სადაც აი ადამიანის სენსიბილური მხარეები უკავშირდება შენობებს, ფასადებს, ვიზუალურს, რასაც ჩვენ ვხედავთ და დღეს სამწუხაროდ ხომ ხედავთ რომ ეს ყველაფერი იცვლება თბილისში და ძალიან ბევრი კარგი რაღაცა კეთდება. მე ვიტყვი რომ ახტაცებული ვარ ძალიან ბევრი რაც ჩვენთან პროცესები ჩატარდა მიუხედავად შექმნილი მდგომარეობებისა მაგრამ არ უარყოფ იმას, რომ თვითონ საზოგადოებამ ძალიან დაივიწყა, რომ ჩვენ გვაქვს ისტორია, ჩვენ გვაქვს წარსული და არ შეიძლება ესე რომ კონზუმში გადავარდეს ადამიანი. არ შეიძლება არ მივაქციოთ ყურადღებას იმას, რაც ჩვენ გვაქვს. ამ ჩვენ პროექტს ახლა ქვია ასევე გერმანულად და ზუსტად მუზეუმში თუ მოგზანდებით, ნახავთ, რომ სათაური არ წერია ქართულად და ეს სათაური არის აი ესეთი შეგიძლიათ გადაიღოთ Der Stadt ihr Orte den Orten ihr Geschichte ეს არის გერმანულად ნიშნავს ქალაქს თავისი ადგილები და ადგილებს თავისი ისტორია ეს არის მხოლოდ გერმანულად ანუ ქართული თარგმანი რა თქმა უნდა მე ვფიქრობ რომ გამომდივარ ისევე აი ამ სესესიონის მიმართულებიდან რომ ეს შეიძლება რაღაც ეს ჩემი კვეთრი განაცხადია იმიტომ რომ გერმანია ჩემი მეორე არჩეული სამშობლო არის თუმცა არა ვარ მე გერმანიის მოქალაქე რომ მე მაქვს უფლება რომ აი ესე ვთქვა გერმანულად ცოტა სხვანაერად არა ქართულად რომ ჩვენ ეს გჭირდება ჩვენ ქალაქებს გჭირდება ადგილები ადგილებს გჭირდება თავისი ისტორია ეხლა კონკრეტულად პროექტზე რომ დრო არ დავკარგოთ პროექტი არის კონკრეტულად ამ ისტორიაზე ვისაუბროთ დიახ დიახ ქალბატონმა ლელიმ შესანიშნავა ჩამოაყალიბა ყველაფერი როგორ დაიწყო ეს ისტორია ნახე ქალბატონმა იამანიას ოჯახში 72 ბარათი შემთხვევითი შეხვედრა არისო ეს ჩვენ ხვდებით ხოლმე ხშირად ერთმანეთს ძალიან სასიამოვნო სიტუაცია იყო და უცებ მაჩვენა ეს მე მაშინ ეს ყველაფერი გადავიტანე რომ ეს აუცილებლად ალბათ უნდა ნახოს ჩვენმა საზოგადოებამ და დაუკავშირე ჩემი შემოქმედებითი მხარეები ვამბობ გამოცდილება რომ ეს უნდა გამოიჩინოს სხვანაერად. მაშინვე ვიფიქრე, არ ვამბობ რომ გერმანულად, მაგრამ ვამბობ რომ არა ქართულად და არა იმ ტრადიციული მეთოდებით,
რასაც ჩვენ მიჩვეულები ვართ აქ ყველაფერი ძირითადად გეტყვით მე თქვენ მე მესმის აქ რო ვარ ხალხი ამბობს რომ მე ჩარჩოს ფული მჭირდება პასპორტი არა მაქვს ამას ხარჯები უნდა ამას გამოფენა უნდა სხვანაირად უნდა ეს მაინც ტრადიციული მეთოდები არის ჩარჩო მინის თანხები. Ну, მოკლედ აღარ გვინდა ამაზე ლაპარაკი. ამ შემთხვევაში ეს დავაკავშირე. Რატომ დავაკავშირდი ამ ჩემ უახლოეს მეგობრებს, ასევე გოეთეს ინსტიტუტში ვამბობ 10 წლიანი შემოქმედებითი გამოცდილება მაქვს მათთან თანამშრომლობა და მოკლედ გაიზიარეს ეს ჩემი იდეა დირექტორიც ძალიან დაინტერესებული იყო ამით და მოკლედ იფინება ამ არატრადიციული მეთოდებით. ამას ვამბობ, რომ ეს არის რომ თქვა სამუზეუმო არქიტექტურა ქვია ამას. მაინც უდგები მე შემოქმედებითად, ეს არის ინსტალაცია არის გაკეთებული კონკრეტულად ამ ბარათები არის გამოფენილი ცოტა სხვანაირად. ანუ ჩარჩოებში არ არის, ეს არის ორგმინაში ჩასმული ქრონოლოგიურად სხვათაშორის ბარათების თარიღები მე რაც თან შევისწავლე ცოტა ეხა დიდი მეცნიერული მუშაობა მე ვერ ჩავატარე დრო არ მაძლევ და ამის საშუალებას მაგრამ 1899 წლიდან 1911 წლამდე არის აი ეს მიმდინარეობა და ამის ნახვა შეიძლება კადრებს გამოფენის სამზადისი და ის გადაღებულია ეს შეგვიძლია გავაგზავნოთ. შეგვიძლია საინტერესოა რომ რამოდენიმე არა ირინა პირადად შტერნის წერილია პაულასადმი და უმეტესობა მაინც არის მისი მეუღლის წერილები. აი ეს ის შენობა რომელიც აღნიშნეთ. ქალაქი ზაგრებულო. ეხლა რა შანდა აქ ეს იყო კიდე მეორე ნაც სამ დარბაზშია უნდა აღნიშნო გამოფენა და ეს ემატებ აი ეს არის ბარათები. ეს ჯერ კიდე მუშაობის პროცესი იყო და გადაკრულები შემოვიდა ესეთნაირად. ჩვენ ქალაქის ისტორიას რა შემატებს ეს გამოფენა რომელიც ადამიანებს ჩვენ მოქალაქეებს განწყობას დაუბრუნებს თავისი წარსულისადმი და შეძენს სიამაყეს. უფრო მეც რა ჩვენ გვჭირდება არ შეიძლება ისე რომ ანუ აი კონკრეტულად რა სწובה ეს გამოფენა ასე რა თქმა უნდა ეს არის პირადი თუ გვაქვს დრო ვიტყვი შეიძლება დიახ ეს არის ჩვეულებრივი იგივე აი თვითონ მე როგორ მდგომარეობაშიც აღმოჩნდი როცა გერმანიაში წავედი მე რო წავედი მწერდა мама მწერდა დედა მწერდა ბები წერილებს იგივე ხდება აქ მას ეკითხებიან უგზავნიან ასევე ჩურჩხელებს ეუბნებიან რომ საღმოთი ჩაიდალიოს ეს არის მამაშვილის კორესპონდენცია არის. ეს არის პაულ შტერნის გამოფენას დავარქვი პაულა, იმიტომ რომ ერთი ასოს განსხვავება არის პაულ მამა, პაულა მისი ქალიშვილი და ნუ გამცოდათი გამოვიკვლიე კიდევაც როგორ იყო მათი ისტორია, მაგრამ ძირითადად ეს არის ჩვეულებრივი საქართველოსდან წასული, ალბათ აქ იყო დაბადებული თვითონ ეს გალბატონი. და როცა წავიდა საქართველოსთან როგორი ურთიერთობა ჰქონდათ მათ. მე შემდეგ ის ხდება მედიცინის დოქტორი, მაგრამ როცა წერილებს წერენ არის მედიცინის ჯერ კანდიდატი არის, თავიდან სტუდენტი არის და სწავლობს ბერნში, შვეიცარიაში და აი ეს მთელი წერილები მას წერენ ოჯახის წევრები, ასევე მამის წერილია, სხვათაშორის მე რაც აღმოვაჩინე მარტო სამი წერილია. ხო, სამი. ირინა სწორად აღნიშნა ერთი ფაქტი, რომ ძალიან უფრო მნიშვნელოვანია ეს წერილები, ვიდრე თვითონ ბარათები. თუმცა ეს ბარათები ძალიან საინტერესოა, იქ არის რამოდენიმე ფოტო ბათუმი, ბაქო, თბილისი, იქ არის ერმაკოვის ფოტოც, მაგრამ ეს მე-19 მე-20 საუკუნის მიჟნაზე მაინც უფრო ტირაჟირებული და გავრცელებული იყო. კარგიც არის, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანია თვითონ ეს წერილები, არა ირინა? მართლა უნდა ვთქვათ ეს რომ თვითონ რაც არის ეს ხო ფოტოებიდან არის ყველაფერი დაბეჭდილი, ესე იგი ერთი საუკუნი და ერთი საუკუნის და ცოტა მეტი წლები 110 წელს არის ეს ბარათები და ეს ლანდშაფტი რაც არის, ესე იგი არის გუდაური არის ძალიან ბევრი ჩვენი სათხილამურო კურორტი. არის ძალიან ბევრი ასევე დევდორაგის უღელტეხილი, ესეთი არც ვიცოდი თუ არსებობდა. ნუ კავკასიის ლანდშაფტებია, არის თბილისის ლანდშაფტი, კონკრეტულად სამხედრო გზა, ანუ ძალიან ბევრი არის. მე არის თვითონ აღმაშენებელის პროსპექტი არის რამდენიმე,
რუსთაველის გამზირი მოხსენიებულია გოლოვინსკის სასახლის ქუჩა, ესეთი ტერმინებია. თიფლისი, რა თქმა უნდა, თბილისი არა, თიფლისი. ენები არის ამბარათში არის ასევე მინდა აღნიშნო, ბარათები არის 72 წლიდან დაახლოებით 57 რუსულ ენაზე, რომელიც ქართულად და გერმანულად გადავთარგმნე. რუსულს ნუ ისე ვერ წაიკითხავს ადამიანი, ხელგაკრულით არის დაწერილი, მაგრამ მაინც და გერმანული. გერმანული არის თვითონ აი პაულა შტერნის დაწერილი წერილები მის საქმროსთან, ოტო ალემანთან და ასევე პირიქით. ესე იგი ცოტა იყო გერმანული წერილები მაინც საკონტაქტო ენა, იმიტომ ბებია წერდა სულ რუსულად. წერილები კი ცოტა იყო, მაგრამ გერმანელების კვალი თბილისის არქიტექტურაზე მართლა ძალიან მაგარი. იცით რა, იქ ერთი ფაქტორი მინდა აღნიშნო. ეს არა მარტო მაგიტომ გაკეთდა ეს გამოფენა, რომ არის პაულ შტერნის აშენებული ეს შენობა. მეორე ფაქტორია ის, რომ ეს იყო გრაფ ოლდენბურგის სასახლე, რომელიც იყო გერმანელი პრინცი, რომელმაც შეუკვეთა ეს სასახლე, ამ სასახლეს თავის ძალიან საინტერესო ისტორია. თავის სატრფოსთვის შეუკვეთა. თავის სატრფოსთვის, თავის მეუღლისთვის სიყვარულის ნიშნად შეუკვეთა. იმას მოიყვანა ცოლი, ნამდვილად, არა მარტო არქიტექტურით. ჩემთვის ის რომ გამოფენას სახელი გერმანულად ქვი არის გარკვეულწილად აი კონცეპტუალური ახსნა ამ გამოფენის თვითონ, იმიტომ რომ რეალურად მეოცე საუკუნეში თუნდაც არის გაცილებით მეტმა უცხოელმა ჩემი აზრით გაცილებით დიდი წვლილი შეიტანა ქართული კულტურის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის და იმ იერსახის შექმნაში განსაკუთრებით არქიტექტურაში ნამდვილად მოდი თქვათ კიდევ აი ამ შესახეთ კიდევ თქვათ აი რომ მოგვითხროთ არა მარტო გერმანელებმა საერთოდ ევროპელმა არქიტექტორებმა ძალიან დიდი როლი ითამაშეს ირინა შეგასწავლა და დავამატებ დამამიცხ და თქმა რომ ეს არის სამ დარბაზში ამ ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება რომ საერთოდ არის ხოლმე მუზეუმში ქალბატონმა ლელომ გუშინ თქვენ შეგეშალოთ ერთი კვირა იმიტომ რომ დღეს საქართველოსი ცნობილია მარტო ერთ კვირიანი გამოფენები ეს არის დიდი ლუქსუსი როცა გამოფენა ერთი თვე მიმდინარეობს და მართლაც ესეა იხსნება დღეს და იქნება 30 დღის მანძილზე კიდევ ვიტყვი რომ ამ გამოფენის მერე დარბაზების მთლიანი გარემონტება მოხდება ამაზე ქალბატონმა ლელომ ეს არის ბოლო შანსი არის რომ აი იმ ისტორიულ სივრცეში საერთოდ და სიმბოლური სახესაც ატარებს რაც შეეხება სხვა არქიტექტორებს და ევროპელ არქიტექტორებს ერთ-ერთი დარბაზი სწორედ მთლიანად დაუთმე ჩემი ოჯახის არქივი მაქვს მე თვითონ მამაჩემმა შექმნა ეს არქივი აი ომიანობის პერიოდში როცა არქიტექტურაში აღარ მუშაობდა არაფერი არ შენდებოდა და 14 პლანშეტის სახით ფენ მთლიანად მთელ ფოტო მასალას რომელიც აჩვენებს კონკრეტულად გერმანელი არქიტექტორები არიან ალბერტ ზალცმანი ლეოპოლდ ბილფელდი შროტერი თვითონ აი ეს ოპერის მშენებლობაზე რომ მუშაობდა მეორე დარბაზში იქნება ოლდენბურგების ნახლას ქართულად მათი დანატოვარს ვეძახი ესე და სამი დარბაზია და ეს დიდი საშუალება არის რომ მთლიანად დაიხარჯოს ადამიანი მე როგორც კურატორი ხელოვანი რაც შემეძლო თვითონ საგამოფენო ქორეოგრაფია, ინსცენირება, იქ არის ყველაფერი არის თეატრია, კინოა, კედელს ვიყენებ იმ აგურს, დანგრეულ სემენტში ვიყავით. ცალკე გადაცემის თემაა მართლა. და იმედია, ეს მე მოგვეცემა საშუალება ამაზე საუბრის გაბრუნდეს, ძალიან ცოტა დრო გრჩება. ძალიან ბევრმა არიცი სად არის მუზეუმი. მოდი თქვათ, მუზეუმის მისამართი, რომელსაც მობძანდნენ კონკრეტულად ამ გამოფენაზე, იმიტომ რომ ეს მართლა თბილისის ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი შენობაა. ხოდე ძალიან სამწუხაროა, რომ და ასევე ვთქვათ რა იგეგმება შენ. ერთი მხრივ ლამაზი შენობაა და მეორე მხრივ ასეთი მნიშვნელოვანი მუზეუმია, ჩვენ ძალიან ხშირად გვაქვს სხვადასხვანაირი ღონისძიებები და ძალიან სამწუხაროა თუ არიციან, ეს არის კარგარეთელის 6 და დღეს 7 საათზე, 19 საათზე გაიხსნება გამოფენა. რაც შეეხება მუზეუმს ძალიან ბევრი გეგმები აქვს. აი ხვალაც კი არის ციგნის პრეზენტაცია, ვახტანგ მაჭავარიანმა დაწერა ციგნი, ალექსი მაჭავარიანი ამ ციგნის პრეზენტაცია გვაქვს. გრძელდება ჩვენი ძალიან კარგი პროექტი, აღმოაჩინე ახალი მხატვარი. ეს არის პროექტი, რომელსაც ჩვენი მუზეუმი აცხადებს და ძალიან ბევრი ადამიანი იღებს მონაწილეობას. აქ ძირითადად იღებენ მონაწილეობას, ასე ვთქვათ, არაპოპულარული მხატვრები.
არა პოპულარული ნიჭიერი მხატვრები და ჟიური აფასებს 150-ზე მეტ მხელოვანმა შემოიტანა ნამუშევრები. ჟანრი არის თავისუფალი, შეიძლება იყოს ნაკარგობა, ინსტალაცია, ფერწერა, ხაზე კვეთა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ჩვენ მათ უწყობთ, რა თქმა უნდა, უფასოდ ერთკვირიან გამოფენას, უკეთებთ რეკლამას და ასე შემდეგ. აი 16-ში გვაქვს ზუსტად თემურ ქადაგიშვილის გამოფენა, ძალიან საინტერესო მხატვარია. ასევე აღნიშნავთ საიუბილეო თარიღებს, მითუმეტეს აი 2014 წელს ძალიან მნიშვნელოვანი თარიღებია, იუბილეებია ჯორჯ ბალანჩინის, სერგო ფარაჯანოვის, ნატო ვაჩნაძის, გურამ საღარაძის, ლეილა აბაშიძის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, მუზეუმში მუშაობს სამეცნიერო წრეც და მოკლედ ესეთი სისხლსავსე ცხოვრება. მე პირადად ბოლოს ვიყავი კარლო კაჭარავას გამოფენაზე და მივხვდი რომ უნდა განვახლო ამ მუზეუმში სიარული. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, ეს თემა კი აუცილებლად განსახილველია და იმედია მიუბრუნდებით და ვისაუბრებთ გერმანელების საქართველოში. ამ ამჟამადაც შეგიძლიათ მოგზაუროთ. აუცილებლად. დავუმატებ რომ შემდეგ პროექტს ვაკეთებ მხატვრის სახლზე. არ მერიდება ამის თქმა, გეტყვით რომ ჩემო ჯახს გააჩნია უდიდესი არქივი ამ შენობასთან დაკავშირებით. ეს არის ასევე გერმანელების შენობა ალბერტ ზალცმანის. ჩვენ გვაქვს მისი არქივი და ასევე აი სანამ დაინგრეოდა ეს შენობა 1992 წელს მამაჩემმა ააზომინა ეს შენობა და მაგ მთლიანად მილიმეტრებში აი წარმოდგენილი ალბომი არის და მინდა რომ ეს გავაკეთოთ. მადლობა ფირიქით. მადლობა. ძალიან მალე დაუბრუნდებით.